მეხის გავარდნას გავდა ეს ამბავი რომ გავიგეთ ვინც ძმად გყავდა ვინც გვიყვარდა ვისიც მობაც ვერ დავიპყრეთ ჩვენ ჟორჟ ჭიას ტრისტანის ზეს დაბადების დღე რომ ქონდა მოგვატყვილა არ ღნიშნავო ჩვენთან ტყვილი რა თუნდოდა შარშან კარგი დრო ვატარეთ რესტორანი სამთაშია წელს თუ რამე გაწენინეთ ან და წენა რა შვაშია ცნობა ვიცი თუ ღალატო მე და ჩემმა ანტონიომ თურმე ყველა დაპატიჟე ჩვენ დაგვტოვე მარტონიო გაიხარე ჩემო ძმაო გულით გლოცავთ ყანწით ვერა ასი არის ეს ცხოვრება ძმობა ყველა სავიწყდება ახლა კარგად მომისმინე შენგან ამას არ ველოდით ჩვენ ისეთი ძმობა გქონდა ერთმანეთს რომ სულ სვანდობდით აბა ვნახოთ რაღაც იზავ რით გვახარებ ჩვენთაგანსა თუ იკისრებ დადახურავ ასტორია რესტორანსა ათი ლიტრა სუფთა წვენი წიწილა და მწვადები ვიქეიფოთ დავივიწყოთ ძველი წენა დარდები პატიება არ იქნება პასუხს აგებს ტრისტანიჩი აბა ეხლა სიტყვა სიტყვის ჩვენი გია დიმიტრიჩი თქვენ კი არა მეც დამტოვა დამატკინა გურია დედავ ჭიას როდის ვნახავ უთხრა საყვე დურია ჩემო ჭია არ გწოდნია ჩვენი ძმობის ფასია შენ დამდღეზე რა დატოვე უჯა ლოსი და ვასია